მშვიდობა მოგცეთ ღმერთთან დალოცულები ყავით და ვოდაცმებო მინდა დავამოწმო უფლის დიდების შესახებ რაც ჩემს ცხოვრებაში მოხდა რაც დამმართა უფალმა ანუ გადავალ პირდაპირ მოწობაზე ცხოვრობდი ისეთი ცხოვრების წესი რაც მოიცავდა თქვათ კრიმინალს, ნარკოტიკებთან ურთიერთობას, ანუ ჩვეულებრივი ცოდვილი ცხოვრებით ცხოვრობდი. Ვიყავი ერთ-ერთი ალბათ დანახული ცოდვილი. ყოველ შემთხვევაში ჩემ თავს ხედავდი როგორც ცოდვილს. Შემდეგ მოხდა ესეთი რაღაცაები, რომ ჩემ სირგული დავინახე, რომ ადამიანები დაიხსნა ღმერთმა ისეთები ადამიანები, როგორიც მე ვიყავი, თქვათ, იგივე ცხოვრებით ცხოვრობდნენ ისინიც. Ადამიანები, რომლებიც ცოდვილი ცხოვრებით იყვნენ, უცებ გარდაიქმნენ. Და ჩემთვის ეს გახდა რაღაც ისეთი ახალი რამაც მიმიზიდა. Ანუ ჩემთვის გახდა სასურველი, რომ რაღაც მეც მიმეღო, მეც მინდოდა, მჭირდებოდა ეგ თავისუფლება, იმიტომ რომ იმდანად დამღალა აი თქვა იმ ცხოვრების წესმა, იმ ნარკოტიკების ძებნამ და ასე შემდეგ, რომ მჭირდებოდა, გრძნობდი, რომ მჭირდებოდა ეს გამოსავალი და ამ პერიოდში ზუსტად ერთ-ერთი მორწმუნე, რომელიც შემხვდა ქუჩაში, უბრალოდ მოვიდა ჩემთან და მითხრა, რომ ღმერთი გელოდება, მოინანია ცოდვები და მიუახლოვდი ღმერთს. Იყო ესეთი სიტყვები ჩემთვის ნათქვამი და ამის შემდეგ დავიწყე ამაზე ფიქრი. Ეგ დაიწყო მონანიება ჩემ და ჩარევის გარეშე, ესე რომ თქვა, იმიტომ რომ ეგ მოხდა სულიერ სამყაროში, ანუ ხორციელად გრძნობდი თუ რამხელა ცოდვაში ვიდექი, მაგრამ სულიერად ვერ ვერეოდი ამას. Ანუ იმ ადამიანის სიტყვების შემდეგ ჩემმა სულმა დაიწყო მონანიება და ხდებოდა ესეთ რაღაცები, რომ ძალიან ხშირად ვაანალიზებდი ჩემი ცხოვრების წესს, რასაც ტკივილამდე მივყავდი და მოკლედ დავიწყე ღმერთთან ურთიერთობა და პირველი სიტყვები ეს არ ვიცი საიდან მოვიდა, ეგ თვითონ წარმოთქვა ჩემმა ბაგებმა, რომ თუ არსებობ ღმერთო, მაშინ ჩემთვისაც იყავი, იმიტომ რომ მეც მინდა, მჭირდება ეს თავისუფლება დავიღალე, აღარ მინდა უკვე ესეთი ცხოვრებით ვიცხოვრო და მართლა არ ვიფიქრებდი, რომ თურმე ამას ღმერთი ისმენს ყველაფერს. Ამოდენიმე ხანში მოხდა ისე, რომ პირდაპირ მნიშვნელობით ვიხილე ჩემი ცოდვილის სული, ან დამანახა ღმერთმა, ვიხილე ეშმაკები, ვიხილე ჯოჯოხეთი, ბევრი რამე დამანახა ღმერთმა, მაგრამ ყველაფერი ეს დამანახეს იმიტომ, რომ ფაქტის წინაშე დავდექი, რომ ეგ რეალობა, ანუ ჩემთვის თუ კი მანამდე ღმერთი იყო სადღაც იქ შორს, ალბათ ჩემი რწმენა იმდენად სუსტი იყო, რომ ღმერთი შემოვდები სადღაც თაროზე, იმ მომენტში დამანახენ, რომ ეგ ყველაფერი რეალობაა და მართლა არსებობს ჯოჯოხეთი და მართლა არსებობს დაღუპვა. Რა თქმა უნდა, ამან დიდი ემოციები გამოიწვია, პროცესები დაიწყო ჩემ და უნებურად ღმერთი უკვე მოქმედებდა. ყველაფერი ამის დანახვის შემდეგ დიდი მონანიება შედგა, ეს აბსოლუტურად ღვთის მადლიდან ნიჭია, ჩემი ამაში არაფერი არ იყო, ჩემი ერთადერთი იყო შეთანხმება უბრალოდ, რომ კი მე მინდა ეს ღმერთო, მე მინდა რომ მოვინანიო ცოდვები და როდესაც ეს მონანიება შედგა, ღმერთმა დამანახა ყოველი ცოდვის უკან რადგას, აი ელემენტარული რაღაცები, კიდაც სიგარეტი, ნარკოტიკი, ის ტყვილი, გინება, მოპარვა თუ რაც იყო, ეგ ყველაფერი არის დემონზე თაყვანის სცემა. აი დამანახეს ეს და კონკრეტულ პატარა მოწვევას მოუყვები, რომ როდესაც ვიცოდი უკვე, რომ მონანიების შემდეგ უნდა გავცილებოდი ყველაფერს და აი სიგარეტი თუნდაც არ უნდა მომეწია, ესეთი რაღაც დავინახე, როცა მოვწიერო, გაიხსნა ზეცა, სადაც დამანახენ ჯვარზე გაკრული ქრისტე და მოვიდა ჩემთან ეშმაკი, აიღო ეს ჩემი სიგარეტი, მივიდა ქრისტესთან და ეგ სიგარეტი გადაიქცა ლურსმნად. ეს ლურსმანი ეშმაკმა ჩააჭედა ქრისტეს სხეულში. აქედან დავინახე, თუ რაოდენ დიდ ტკივილს ვაყენებთ ჩვენს უფალს, როდესაც ცოდავთ, რომ ყოველი ცოდვა არის მიზანმიმართულად ნამოქმედარი ღმერთის წინაშე. თუმცა ჩვენ ამას ვერ ვაკონტროლებთ, აღარ შეგვიძლია ამის შესთავა, მაგრამ როდესაც ღმერთი ცხადდება შენ ცხოვრებაში, ზუსტად ამას გვასწავლის, რომ ყოველი ცოდვა არის მტრობა ღმერთთან. ამის შემდეგ მოხდა ესე, რომ ანუ ჩემი წარსულის გამო დამიჭირეს, მოხდი ციხეში, მაგრამ ამასაც გამოცხადება ჰქონდა ღმერთმა, გამომიცხადა, რომ 150 დღე ვიქნებოდი ციხეში, სადაც მომცემდა მსახურებას.
მასწავლი და იმას რაც აქობამდე ჩემთვის შეუცნობელი იყო. Martla ისე მოხდა რომ დამიჭირეს ამ სულ ცოტა დროში აქედან და როდესაც ციხეში შევედი, ნუ ერთადერთი რასაც ვაკეთებდი, აი დღედაღამ ვიჯექი და ვკითხულობდი ბიბლიას. Ანუ ჩემი საქმე მოიცავდა ისეთ რამეს რომ ადვოკატმა ხო, ძველმა ესეთი რაღაც მითხრა რომ დამცველმა ჩემმა რომ ნუ 10 წელზეა ლაპარაკი. Magram, ჩვენ ისე გავაკეთებთ რომ 6 წელი დაждდებიო, რამე შენ დამოკიდებული ხარო ხო ნარკოტიკებს, რადგან ნარკოტიკი დამოკიდებული ხარო, 6 წლის შემდეგ შეგვიძლია გადაგვიყვანოთ სამავთყოფოში მოკლედ რა, ანუ ეგ ხდება ევროპაში ხა იქ სხვანაირი კანონები, ამიტომ სხვანაირად უდგებიან ეგეთ საკითხებს და ესო შემომთავაზა, მე ვარი უთხარი, მეთქი არა მეთქი, მე ჩემი ცხოვრება შეიცვალა, ანუ ღმერთმა გამანთავისუფლა ყველაფრისაგან და მე უნდა ვაღიარო, რომ ეს ღმერთმა დამმართა და ხა მე რომ წამოვიდა თქვენს წინადადებაზე თქვა რომ თქვენ გამიყვანთ სამამთყოფოში დამაწვეთ რაღაც მიმკურნალებთ, ეგ ჩემთვის მიუღებელია მეთქი. ხა თან 6 წლის მერე ცოტა უაზროდ მეჩვენება ეს წინადადება მეთქი და მე უკვე თავისუფალი, აი ეხლა უკვე მე თავისუფალი ვარ, მე არც სიგარეტს ვეწევი, არც ამალს ვიკეთებ, ყველაფერი ეს რაც იყო ღმერთმა წაიღო, გამწმინდა და ეს სული სასწაულით მოახდინა, აი პირდაპირი მისი მოქმედებით ეს ჩემში აღმოფხვა, ყველანაირი ცოდვა. ანუ მე მივიჩნიე რომ თუ კი მათ დავთანხმდებოდი, მე ამითი ღმერთის საქმეს უარყოფდი მის დიდებას, რომ მან გამანთავისუფლა. ამიტომ მეთქი არა მეთქი და მოკლედ მითხრენ რომ კარგი სასამართლოზე ყველაფერი გამოჩდება. Როგორც ღმერთმა მითხრა რომ 150 დღე იქნება შენ ციხეში, ზუსტად ესე მოხდა. ამ 150 დღის განმავლობაში ძალიან ბევრი სახურება მომცა ღმერთმა. ანუ თქვენი ციხეში იყო ურთიერთობა ვისთან ხო, პატიმრებთან, ადამიანები რომლებიც ცხოვრობდნენ იმ წესით რომ ისინი მოხდნენ ციხეში. Იყო მათ შორის ბევრი მუსულმანები, კიდევ ორჯერ ვიტყვი ევროპაში ვიჯექი, იყვნენ იქ ბევრი მუსულმანები, რომლებიც ურთიერთობდნენ ჩემთან და მოხდა ესეთი მომენტი, რომ აი ქართველი ბიჭი იყო ერთი, რომელსაც ღმერთზე ველაპარაკებოდი, მან მიიღო ისევე მონანიება, განიწმინდა, ისიც ღმერთმა განწმინდა, გაანთავისუფლა ნარკოტიკისგან, ყველაფრისაგან და უბრალოდ ამ ბიჭმა მოუყვა მის კამერაში ერთ-ერთ მუსულმანს, რომ აი ესე ესეო ადამიანი ღმერთზე ლაპარაკობსო, სულლოცვებშიაო, ამბობსო, რომ ღმერთი მეცხადებაო და ამ მუსულმანმა მოუყვა ესეთი რაღაც, რომ აიო მეო ეშმაკები მეცხადებაო ყოველდღეო და მოკლედ არ ვიციო რა გავაკეთო, როგორ მიუდგეო ამ საკითხსო და აი შიშებში ვარო, ტელეგრამები ვერ ვიძინებო. ამ ბიჭმა უთხრა რომ მოდი აბა აი ამ მორწმუნე ბიჭს დაელაპარაკე, იქნებ რამე გირჩიოსო და მოვიდნენ ორივე ერთად და მომიყვა ეხა ამ მუსულმანმა რომ ესე ესეაო, ესეთი მდგომარეობა არისო და აი ღმერთსო თხოვო ალახსო, მაგრამ შედეგი არ არისო. აი მე თვითონაც ახალი მოქცეული ვიყავი, აი ბიბლიას ვკითხულობდი, ბევრი ინფორმაცია და არ ვიცოდი რა პასუხი გამეცა. ერთი რაც ჩამიდო ღმერთმა გულში რომ უთხარი რომ თუ კი კიდევ ეს განმეორდება, მეთქი მოიხმე იესო ქრისტე და უთხარი რომ იესო ქრისტეს სახელით გდევნით. და იმ საღამოს ჩოვლებრივ დავშორდით დილით ადრე, როდესაც მათი აი სეირნობის დრო იყო, ეგ ბიჭი მოვარდა ჩემს ფანჯარასთან, აი ყვირილით ერთთან ბავშვია და რომ გადავიხედე მეთქი რა ხდება, მეთქი მეუბნება რომ აიო გუშინო შენ როგორც მითხარიო, ზუსტად მოვიდნენ ეს ეშმაკებიო, ისევ დამიწესო რაღაც სადღაც ქაჩავდნენო, მოკლედ ეგ მისი ისტორია და უცებ ვერ გავიხსენეო შენო რა სახელი მითხარიო და დავიწყეო რომ ღმერთო ალახ ალახ მიშველეო და შემდეგო გამახსენდაო ესო და ვეუბნებიო რომ აი ის ბიჭი რო ლაპარაკობს იმ ღმერთის სახელ და ამ დროს მოვიდაო ეგ სიტყვები რომ იესო ქრისტე უნდა ვახსენო და როგორც კი ვახსენეო იესო ქრისტე, ეგრევე ეს დემონები გაიქცნენო, აი გაიქცნენო შიშით და მოვიდა ეს ბიჭი და მაინტერესებსო რომ ესეთი ღმერთი ყოლიათო თქვენო ქრისტიანებსო, მეც მინდაო ესეთ ღმერთს ვეთაყვანო, მეც მინდა გავიცნო, რა უნდა გავაკეთო ამისთვისო, როგორ მიუახლოვდე ესეთ ღმერთსო, ნუ რაზეც მე პასუხი რაც ვიცოდი უთხარი რომ მეთქი აი იკითხე ბიბლია, ილოცე, მოუხვე ღმერთ შენს ცხოვრებაში და რა თქმა უნდა მან მართლა ესე გააკეთა და მთელი ციხე იყო ამის მოწმე რომ იმ ბიჭის ცხოვრება შეიცვალა, ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვალა იქ ციხეში ღმერთმა. დღეს ეს ხალხი გარეთ არის
არის უმეტესობა, უმეტესობა დღეს ღმერთს ემსახურება, რა თქმა უნდა, ბევრმა მოინანია, ანუ ღმერთის მოქმედება ძალიან ძლიერი გამოჩნდა ციხეში, იმიტომ რომ ქრისტიანობა თვითონ ხო ალბათ ყველას გვახსოვს, რომ მკურნალი ავამტყოფს ჯერდებაო. აი ზუსტად მკურნალი მივიდა იქ, რამე თუ სულით დაავადებულები ვიყავით ჩვენ ყველა ცოდულები, ხო, დაავადება არის ეს, არა სულის ავამტყოფობა, ცოდვა. Და ზუსტად მკურნალი გამოცხადა ჩვენ ცხოვრებაში, ეგ არის ერთი რაც მოყვე, მაგრამ იქ ხდებოდა ძალიან ბევრი სასწაული. იქ იყო უკრაინელები, რუსები, ქართველები, კახელი ბიჭები, იმერელი ბიჭები, ისინი ყველა ამ სასწაულმოქმედების, ღმერთის სასწაულმოქმედების მოწმენი არიან და შემსწრენი არიან. მაგალითად ერთი ჩვენი მორწმუნე ძმა დღეს უკვე სახელად ჯონი, რომელიც აი ზუსტად ესეთი ცხოვრებით ცხოვრობდა, ანუ დამნაშავე ცხოვრებით, და როდესაც მან ეს სიტყვა ისმინა, ესეთი პასუხი გამცა ღმერთის განარისო ეს ყველაფერი. ანუ ჩემს გულში შემოვიდაო ეხა ეს მოწოვა, რასაც შენ მიყვებიო, რომ ესე შეიცვალა შენი ცხოვრებაო, რომ ღმერთი მოქმედიაო, რომ ღმერთ შეულია ჩვენი განთავისუფლებაო, და მეორე დილით ეს ბიჭიც მოვიდა თვალაცრომლებული, მიყობა, რომ აი წუხელისო გამოცხადება მქონდაო უფლისა, იესო ქრისტე გამომეცხადაო და მითხრაო, რომ აი გამომყევი და შენი ცხოვრება შეიცვლება, მე დაგიხსნი ყველაფერ ამიდან. შემდეგ მოხდა ისე, რომ ამბიც განუცხადა ღმერთმა, რომ ანუ სამი გოგო ყავდა, მეოთხე ბიჭი გეყოლებაო, მართლა ესე მოხდა, მას ბიჭი შეეძინა, სახელით თვით ღმერთმა უთხრა, რომ რა უნდა დაერქვა, დაარქვენ ბავშ მოსე. და მოკლედ ჩემ ცხოვრებაში იმდენმა სასწაულმა დაიწყო მოხდენა, რომ ეს გახდა ჩემი ცხოვრების ყოველდღიური ნაწილი. ბევრ ადამიანთან მქონდა იქ ურთიერთობა, ეს იყო ბელარუსები, უკრაინელები, რომლებიც ისევე სულიერი პრობლემების წინაშე იდგნენ, მათი სულები იყო დაავადებული ცოდვით და ის ხალხი ეძებდა თავისუფლებას. ანუ როდესაც ხედავდნენ თუ რაოდენ ძალით მოქმედებდა ღმერთი ციხეში, თუნდაც მე უვიცმა, ბიბლია მე არ ვიცოდი, ეხლა სემინარია დამთავრებული მე არ მქონდა არაფერი, მაგრამ ისეთი სიტყვები ამოდიოდა, უბრალოდ იქ იყვნენ ძალიან ბევრი ქართველები, რომლებიც ამას გაოგნებული უყურებდნენ, იყვნენ ბიჭები მაგალითად, რომელიც ძალიან ხშირად მონასტრებში ცხოვრობდნენ, ღვლებთან ურთიერთობა ჰქონდათ, ბერებთან, და წლები ჰქონდათ გატარებული აი მონასტრულ ცხოვრებაში. მაგრამ რასაც ხედავდნენ, ამბობდნენ, რომ ეგეთი რაღაც არ გაგვიგია, თუნდაც იყო მომენტები, როდესაც ღმერთი გვიცხადებდა რა უნდა წაგვეკითხა, და აი წაკითხვის შემთხვევაში სულიერი სამყარო იხსნებოდა, როგორ ანთავისუფლებდა ხალხს, თუ როგორ მოქმედებდა ლოცვები. იყვნენ ბიჭები, რომლებიც წლების განმავლობაში, ხა ყველა პატიმარი მიხვდება, რა ზოლაბარაკობ, რომ აღარ ეძინათ, ხო, აი პატიმრის პრობლემა არის ძირითადად უძილობა და ნარკოტიკსაც ძირითადად ხალხი ხმარობს, რომ აი რაღაც დავიწყებას მიეცეს, ძილი ქონდეს. და ესეთი ბიჭები, როდესაც ციხეში, ანუ არ იყო იქ ნარკოტიკი, და თქვენ რომ ესეთი პრობლემები გვაქვს, იქა დაბარაგა, მეთქი ვილოცოთ და დავიწყეთ ლოცვა, და იმდენად მშვიდი ძილი მოულინა უფალმა, რომ მათთვის ეს უკვე მოწმობა გახდა, რომ უფალი მართლა მოქმედებს, უფალი მართლა ისმენს ლოცვებს, უფალს შეუძლია დაამშვიდოს, ისე როგორ თქვა მათეს სახარებაში მეხუთე თავშიანად თქვა, ხო, მე მოვედი, რათა მოგიტანოთ შვიდობა, რათა გახაროთ, ხო, ხსნის დღის შესახებ, ანუ რომ ხსნაზე ლაბარაკოს უფალი. როდესაც შენ დამოკიდებული ხარ რაღაცაზე, როდესაც რაღაცას ეთაყვანებ, როდესაც ამ ქვეყნიურმა ცოდვამ შეგიპყრო, არა, და ფაქტიურად ჯოჯოხეთის კვიდრი ხარ, აი მოვიდა ქრისტე, რომელმაც მოგვიტანა ეს თავისუფლება, და აი ეგ უდიდესი მოწმობა ციხეზე. იმდენად დიდი იყო ეს მოწმობა, რომ ადამიანები, რომლებიც იქ ისდნენ, იყო იქ ბევრი, რომელსაც საერთოდ არ ესმოდა არც ქართული, ვერც რუსულად დაელაბა, ენა არ იცოდნენ, მაგრამ ფაქტის წინაშე დადგნენ. იყო ლოცვები, როდესაც ხალხს ბიბლიის წაკითხვა უნდოდა და ამბობდნენ, რომ აი ბიბლია გვინდა, ლოცულობდით, და აუცილებლად ამ ადამიანებისთვის სხვათაშორის იმენაზე, რომელზეც ისინი საუბრობდნენ, ბიბლია შემოდიოდა ციხეში და მათთან მოქონდათ ბიბლია. ესეც ხო უდიდესი სასწაული იყო მათ ცხოვრებაში. ძალიან ბევრი რამე მოხდა, შემოდიოდა იქ ხალხი, რომლებიც ცხოვრობდნენ იმ ცხოვრებით, რომ ღმერთს სულიად ეწინააღმდეგებოდნენ, მაგრამ გადიოდნენ ციხიდან, ან მათი ცხოვრება ისე იცვლებოდა, რომ მათთვის გზა და მიზანი ხდებოდა უკვე იესო ქრისტე. ისინი ყველა აღიარებდნენ იესო ქრისტეს, ისინი იწყებდნენ ლოცვებს, ისინი გაცილდნენ მათი ცხოვრების წეს. აქ იყო ოჯახების მოწმა, რომლებიც მოდიოდნენ მათ სანახავად და სულიად გარდაქმნილ ადამიანებს ხედავდნენ უკვე მისი ოჯახის წევრებს, არა იმ წარსულში მყოფ დამნაშავეებს, არამედ უკვე გარდაქმნილებს. ჩემ შემთხვევაშიც თუ კი ამდენი წელი ვიცხოვრე აი ცხოვრებით, რომ ერთი ინტერესი მქონდა, მეშოვა წამლის ფული გამეკეთებია და ასე შემდეგ,
შემდეგ, მას შემდეგ გავიდა ეს მოხდა 2018 წელს, ეს იყო ნოემბერი 30 რიცხვი, მას შემდეგ 5 წელი გავიდა ერთ თითქმის და არც სიგარეტი, არც ნარკოტიკი, არც არაფერი, რაც ცხოვრებასთან მაკავშირებდა, დღეს ჩემთვის პრობლემა არ არის, მაქვს სრული თავისუფლება მონიჭებული უფლისაგან. Საინტერესო იყო ის სასამართლოს დასრულება, ანუ ჩემი ხო მცველი მეუბნებოდა ყოველთვის რომ შენო ძალიან იმედიანად ხარ რომ აი მე მეუბნებოდი რომ ხუთ თვეში გავალ. Ის მიმტკიცებდა რომ ვერ გახვალ, ანუ ეს წარმოუდგენელია. Ჩემი ადვოკატი თანაც ხუების ადვოკატიც იყო და ბიჭებმა იცოდნენ ჩემი საქმე და მეუბნებოდნენ იქა რომ ანუ დაჯდები შენ რა, ეგრე არ იქნება ადვილად საქმეო და მეუბნებოდი რომ არა მე ვიცი რომ ღმერთმა რადგან მითხრა 150 ანუ ხო ხუთი თვე, მეთქი მე გავალ ამ ხუთ თვეში მეთქი და ნუ ყველა სკეპტიკურად უყურებდა ადვოკატიც მათ შორის და როდესაც სასამართლოზე მივდიოდი, მოხდა ისე რომ იმ დღეს ღმერთმა გამიცხადა რომ ირაკლი არ დაივიწორო, ჩემი გზები არისო ნათელიო. Და როდესაც მივედი სასამართლოზე, ანუ დაიწყო განხილვა პროცესი, გავაჩერე, ვითხოვე პროცესის გაშეჩერება და უთხარი რომ კი მე ვაღიარებ რომ მე ვარ დამნაშავე. Მე ბევრი დანაშაული ჩავედინე გერმანიაში, ნარკოტიკებს ხმარობდი, მოვიხმარდი, ამისათვის მჭირდებოდა ფული, ხო, კი ბატონო, ვიპარავდი, ბევრს ვაშაებდი და მე ვაღიარებ ჩემ თავს დამნაშავედ და ვარ აგერ თქვენ წინაშე, თქვენი გადასაწყვეტია, რას მომისჯით, ვარ გერმანიის, ხო, კანონმდებლობით დამნაშავე. Მოსამართლისთვის ეს იყო ცოტა უცნაური, რომ ესეთი აღიარებას არელობდა პროკურორი, მოსამართლე ორივე დაიბნა, გადახედნენ ერთმანეთს, ანუ აი ხა რო თქვა, რომ ძალიან ბევრი იყო რა ეგ საქმე, განსახილველი, ნუ მთელი ტომები იყო და მე ვუთხარი რომ ეხლა სანამ თქვენ ამას განიხილავთ, რომ არ დაკარგოთ და ეგ ორთვიანი და სამთვიანი პროცესში რომ არ წავიდეს, მეთქი კი მე დამნაშავე, მე ვიპარავდი, აგერ გაქვთ ჩემი აღიარება, რომ მე ვიპარავდი და ეხლა აზრი არ აქვს დროს ის დაკარგვას მეთქი. Შემდეგ მოსამართლემ დამისვა ესეთი კითხვა, რომ შენზეო ესეთი ინფორმაცია მაქო, რომ ანუ არც ნარკოტიკები მოითხოვეო ციხეში, ანუ პროგრამაზე იყო ლაპარაკი, არც სიგარეტს ეწევიო, თურმე დადიხარო ხალხს ღმერთზე ელაპარაკებიო და ესო მართალიაო, მეთქი ხო მართალია, ეგრეა მეთქი და რამ გამოიწვიაო. მე ვთქარი ღმერთი გამომეცხადა ცხოვრებაში, ჩემ ცხოვრებაში გამოცხადა ღმერთი და მან მოახდინა ჩემში ეს გარდაქმნა მეთქი. Gazets vipasukha ro ai me ukve sapensio asakshi varo 60 წელს გადაცილებული იყო ზუსტად არ მახსოვს და მითხა რომ ანუ ჩემს ცხოვრებაში ეგეთი პრაქტიკა არ მქონია, ეგეთი პრაქტიკის მოწმე არავარო და ალბათ მართლა ღმერთიაო შენ ცხოვრებაშიო. თუ კი ესეთი ცვლილება მოხდაო შენში, რომ აი შენი საქმის მიხედვით ჩანს, რომ ნარკოტიკების დიდი დოზის მომხმარებელი იყავიო, თანო და ესე შემოდი ციხეზე და საერთოდ არც ნარკოტიკი, არაფერი პირიქით ღმერთზე ლაპარაკო, თურმე ხალხს ბიბლიას უკითხავ და ასე შემდეგ და ბევრ ვინმე შეიცვალა მისი ცხოვრების წესი და ბევრ ვინმეში მართლა გარდაქმნა მოხდა, ანუ ეს მოწმობს, რომ შენ მართლა ღმერთმა შეგეხო და ეგრევე შემომთავაზა, რომ აი თუ ხარ თანახმარო, თქვათ გადაგიყვანოთ სამანტყოფოშიო და აი ექიმების ხელში გადაგცეთო. ეგრევე უთხრა, რომ არა მეთქი, არა მე უკვე არ მჭირდება მკურნალობა ექიმებს, იმიტომ რომ მე უკვე თავისუფლება, მე ღმერთმა უკვე მომცა ეს თავისუფლება და თუ კი ეხლა მე ექიმების გადავაბარებ ჩემს თავს, ეს იმას ნიშნავდეს იქნება, რომ მე უარყავი ღმერთის ძალა, მისი დიდება და მე გადავებარე ექიმებს, რომ იმათ მეტი შეუულიათ ღმერთზე და ნუ ვარი განუცხადე, რაც ნუ ძალიან გაუკვირდათ მათ თქვენ, რომ ფაქტიურად შენ ეხა ვარ სამბოფო შენი გარეთ გასვლის გასაღებზეო. მეთქი ესე იყოს, მირჩევნია დავშდე მთლიანად, მაგრამ მე ვერ უარყოფ იმას, რაც ღმერთმა დამმართა ჩემ ცხოვრებაში მეთქი და ადგა გაკვირებული მოსამართლე და გამოაცხადა პერერივი, რომ თქვა, რომ ანუ შესვენებას ვაცხადებო 5 წუთიანს თუ 3 წუთიანს აღარ მახსოვს და გავიდა რა გარეთ. დაიბნა ჩემი ადვოკატი მეუბნება, რომ რა ხდება, ვეღარ გავიგეო, რაღაც ისე მიდისო პროცესი, ვერგებულობ რა ხდება. მართლა 3 წუთში შემოbrunდა ეს მოსამართლე და აი როგორც კი შემოვიდა, შეხედა პროკურორს, აიღო ეს ჩაქუჩი ხელში და ეკითხება პროკურორს, რომ ეს კაცი რო დარბაზიდან გავანთავისუფლო, შენ წინააღმდეგი ხარო? და პროკურორი მართლა დაიბნა გაკვირებული, ასე თავი გაუქნია, არაო. და შემომხედა ამ კაცმა, აიღო ეს ჩაქუჩი და დაარტყა და თქვა, რომ მე ამ კაცს ვანთავისუფლებ, აი ეხლა ამ წამს დარბაზიდან.
რაც თქვათ იგივე თარჯიმნისთვის იყო სასწაული, ადვოკატის სულ დაიბნა, არ იცოდა რაღარ ეთქვა, ეგ პროკურორის გაკვირებული კიდე იყვნენ, მოწმეები იქ დეტექტივები იყვნენ, ნუ მოწმეებად მოწვეული ჩემს წინააღმდეგ. Ანუ არავინ არ ელოდა, აი ჩეჩენი დეტექტივები იყვნენ, სულ გაკვირებული იყურებოდნენ, რომ ეგ რა ხდებაო. Და აი აქაც განდიდა ჩვენი უფალი, რომ მან თქვა, რომ შენ იჯდები 150 დღე და ზუსტად 150 დღეს მე გამოვედი გარეთ. Ანუ მთელი ეს 5 თვე, ეს 150 დღე ციხეში იყო უფლის დიდების ხილვა. Არა მარტო ჩემთვის, თქვათ, არამედ იმ ადამიანებისთვის, რომელიც ამ პერიოდში ციხეში იჯდნენ. Ძალიან ბევრი ქართველი იყო, ძალიან ბევრი რუსულენოვანი, აი დღესაც ამ ხალხთან მე კონტაქტი მაქვს, ჩვენ ურთიერთობთ, ისინი ამას იხსენებენ, ისინი ამას ყვებიან. Ბევრი მათგანი დღეს მოქცეულია, კიდევ ერთჯერ ვიტყვი ღვთისწყალობით დიდება და მადლობა უფალს. Ისინი დღეს თვითონ გახდნენ ღვთის მოწმობის მატარებლები, ისინი თვითონ ქადაგებენ უფალს, დღეს თვითონ მიდიან სხვებთან, ანუ ნარკომანებთან იქნება თუ სხვა სახის ცოდვებში მყოფ ადამიანებთან და თვითონ ეუბნებიან, რომ ყველა ადამიანმა უნდა მივიდეს ღმერთთან. აი ეგეთ მოწმობას ვატარებ, ეს 5 წელია. დღეს მიღებული მაქვს ღვთისგან ესეთი მსახურება, რომ ჩავწერო ვიდეოები, რომელშიც დავამოწმებ თუ რა დამმართა უფალმა, ესევე ალბათ იცის ბევრმა ადამიანმა, რომ ვკითხულობ უბრალოდ ფსალმუნებს, ვკითხულობ ბიბლიის რაღაც თავებს, ვდებ ვიდეოზე, რომ იმათვის, ვისაც დღემდე ბიბლია არ წაუკითხია. მიზანი საერთოდ ამის ყველაფრის არის, რომ ხალხმა დაინახოს, რომ ღმერთი არ არის სადღაც შორს მიუწვდომელი, ღმერთი ჩვენს გულებშია, ჩვენ სირგულივა, აი ყველგან ღმერთია. Თუ კი შენი გული ღმერთს ეძებს, თუ კი შენ გინდა ღმერთის წინაშე იდგე, თუ კი გინდა რომ ასე მსახურო, თუ კი გინდა რომ შენ დახსნილი იყო ამ მიწიერი ცხოვრებიდან და წარსდგე ცათასასუფეულის წინაშე, ჩვენ უნდა მივიღოთ და დავიჯეროთ, ხო, როდესაც ქრისტეს კითხენ რა არის ღვთის საქმეებიო, მან უპასუხა, რომ მიიღოთ ის, ვინც მამა მოავლინა. ანუ უნდა მივიღოთ ქრისტე. ქრისტეს მიღება არ არის მხოლოდ ის, რომ თქვათ, ჩვენ ვამბობთ, რომ ხო კი ქრისტე არის. Არა, არა. თუ კი ამას ღებულოთ, მაშინ ჩვენ უნდა მივიღოთ მისი მცნებები, ჩვენი ცხოვრების წესად უნდა დავადგინოთ, უნდა გავშორდეთ ცოდვას. მაგრამ ჩვენით ეს არ შეგვიძლია, ისევ ღმერთს შეუძლია. თუ კი ჩვენ მას ვირწუნეთ როგორც ღმერთს, როგორც ხსნელს, ერთადერთს, იესო ქრისტეს, რომელსაც შეუძლია ადამიანის დახსნა, რა თქმა უნდა ის იმოქმედებს ჩვენ ცხოვრებაში, ისე როგორც ჩემი და როგორც მილიონობით ადამიანის ცხოვრებაში. ეს არის ჩემი მოწმობა, მაგრამ არის ისეთი უძლიერესი მოწმობები აქვს ხალხს, ხო, აი ბევრი ვიდეოა YouTube-ზე დღეს, ძალიან ადვილია ამის მოსმენა, რომ ღმერთი მოქმედებს მართლა. აი ვინც მე მიცნობდა 5 წლის უკან და ვისაც ჰქონდა ვიზუალურად ჩემი მდგომარეობა დანანახი, თუ სადმე მიყვანა ნარკოტიკებმა, ჩემი მეგობრები ამბობდნენ, რომ იქნებ ცოცხალი, ჩამოვასვენოთ, რომ შოვლებმა დამარხონ მაინცო. რეალურად ვიყავი დაღუპული კაცი, არა მარტო სულით, არამედ ხორცითაც, აი ძვალი და ტყავი რო იტყვიან, ძალიან დიდი დოზა მქონდა ნარკოტიკების, ფაქტიურად ცოცხლად ვლპებოდი, ვკტებოდი, საშინელ მდგომარეობაში ვიყავი. Და დღეს არ ვიცი ხა, არ უჩივი არ ჯანმრთელობას, პირიქით ჯანზეც მოვედი, დიდება და მადლობა უფალს ამისთვისაც. Და მინდა რომ უბრალოდ ყველა მიცოდეთ, რომ ღმერთთან თუ კი გინდათ ურთიერთობა, ეს უნდა გამოვხატოთ, ეს უნდა დავამოწმოთ. ის ცოცხალია, ის ყველა ჩვენთაგანში მოქმედებს. მე არა ვარ რაღაც გამორჩეული არაფლით, უბრალოდ მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ მინდოდა გავშორებოდი ცოდვას, მაგრამ ამას მიუდექი მართლა გულით. ჩემში ეგ გარდაქმნა მოხდა, როდესაც მე ვთხოვე ღმერთს, მე აღარ მინდა დავიღალე ღმერთო, თუ კი არსებობ, მოდი ჩემს ცხოვრებაშიც. თურმე ის მართლა ისმენს, იმ ზრახვეს, რომელიც გულიდან ამოდის. არა ის, რომ მარტო სიტყვით ვიტყვით, არამედ თუ კი გულიდან ამოდის, ის სასწაულებს ახდენს. თუ კი სასწაულების მოწმობებზე ვილაპარაკებ, აი არ მეყოფ 1 და 2 დღე ხა 5 წლის განმავლობაში, რაც ღმერთმა დამმართა, როგორ ხო ჩავატიოთ, ხო, მოკლე ვიდეოში. მაგრამ მარტო ციხის მოწმობები რომ მოუყვე, ალბათ ყოველ წუთს, ყოველ წამს იქ ისეთი სასწაულები ხდებოდა, რომ უბრალოდ პატიმრები ამას უყურებდნენ და ისინი ფაქტის წინაშე დგებოდნენ, რომ ღმერთი მართლა ცოცხალია, მართლა მოქმედებს. მათ გაუჩნდათ ეს სურვილი, ეს წყურვილი, რომ მათ ცხოვრებაშიც მომხდარიყო, რაც აღსრულდა. ბევრი მათგანი, კიდევ გავიმეორებ, გარდაიქმნა, ბევრმა მათგანმა დღეს ირწმუნა ღმერთი და მათი ცხოვრებაც სასწაულებით აივსო. დღეს ისინი დადიან, ქადაგებენ, დღეს ისინი ყველაფერში იმედოვნებენ ღმერთს, ისევ როგორც მე ყოველ ჩემნაბიც უთანხმებ ღმერთს, იმიტომ რომ თუ გახსოვთ, ხო, ესაია წესო, ის არის მრჩეველი, ხო, ბრძენი. ამიტომ მე
ჩემ რჩეველთან ყოველდღე წარუძგები და ვთხოვ ღმერთს, ამა თუ იმ საკითხში რჩევას თუ როგორ ვიარო, რანაბიჯი გადავდგა, რა მოვიმოქმედო, ის გახდა ჩემი გზამკვლევი, ბიბლია, რომელიც მან მომცა წმინდა წერილი, რომელსაც ყოველდღიურად ვკითხულობ, ვიკვებები და ვხედულობ ბევრ გამოცხადებას. ყველაზე დიდი ალბათ სიხარულს იწვევს ის, რომ ადამიანები გამაცნო, ვისაც ზუსტად იგივე წყურვილი აქვს, ვინც ეძებს უფალს. ბევრი ადამიანი, რომელიც ამ მოწმობას ისმენს, წერს, რომ ჩვენც გვინდა ესეთი ურთიერთობა. ხო, წინ არაფერი არ გვიდგას ადამიანსა და ღმერთს შორის არ არსებობს კედელი. Tu ki ჩვენეს გულით გვინდა ღმერთი ისმენს ამას და პასუხობს, ანუ რეაგირება ხდება აუცილებლად. Ხოლოთ უნდა გამოვხატოთ, ხო, ჩვენი გულის თქმები ღმერთის წინაშე. Დარწმუნებული ვარ, თუ კი თქვენს ესე მოიქცევით, თქვენი ცხოვრებაც სასწაულებით აივსება. Ეგ შესაძლებელია, ბევრი ამბობს, რომ ეს ადრე ხდებოდა პირველ საუკუნეში მოციქულების დროს. Არა, არა, ჩემო გარგებო, დღეს თუ კი გავიხედავთ, თუ კი გვინდა ამის მონახვა, უბრალოდ შედით YouTube-ზე და მოусმინეთ ქრისტეს გამოცხადება, მოусმინეთ მონანიებული ადამიანების მოწვევებს, რომელმაც ჩაწერენ და დადვენ თუ რა დამართა ღმერთს, ლოთები, ნარკომანები, მომპარავები, სხვადასხვა ცოდვაში მყოფი ადამიანები, მეძავები, რომლებიც ყვებიან ეგეთივე ისტორიას, რასაც მე ვყვები. Მე არაფრით განსხვავებული არ ვარ ვინმესგან. ჩემნაირი კიდევ ერთჯერ ვიტყვი, რომ მილიონობითაა დედამიწაზე გამოსყიდული და გამოხსნილი ადამიანები. Ღმერთმა დაგლოცოთ, მინდა რომ თქვენ სამგზაზე იდგეთ, მინდა უბრალოდ ერთადერთი ჩემი მიზანი არის, რომ ისევე ყველა დაგიხსნათ უფალმა, როგორც მე დამიხსნა. ჩემთვის დღეს დაბრუნება იმ ცხოვრებაში წარმოუდგენელი, აღარც მინდა გავიხედო და აღარც დაბრუნდები. Მადლობა ღმერთს, რომ მისი ძალით უკავი ვარ და სხვა ინტერესი მაქვს. ჩემი ინტერესი დღეს არის, რომ ხალხში განდიდეს უფლის სახელი, ადამიანებმა იკითხონ წმინდა წერილები, ადამიანებმა ერთმანეს დაუმოწმონ თუ რაოდენ დიდია ღვთის სიყვარული ჩვენ დამი, რაოდენ დიდია მისი ძალაუფლება, რომ მას შეუძლია თუ კი ჩემი მოსამართლის გული შეცვალა, ნებისმიერ მოსამართლეზე მოახდინოს ზემოქმედება, როგორც თქვა, მე ვარ ის, ვინც ადამიანს ახალ გულს მიცემს და ახალ სულს ჩადებსო, ხო? აქედან გამომდინარე, მინდა ყველა მსმენელისთვის განვაცხადო, ღმერთმა დაგლოცოთ. ითხოვეთ შენდობა და თქვენ ამას მიიღებთ. ღმერთი ცოცხალია, მას ყველა უყვარს, მითუმეტეს ის ზრუნავს ცოდვილებზე. ძალიან უყვარს, ძალიან ვეცოდებით, ძალიან თანამგზნობი არის ის ჩვენი ცოდვის მიმართ. ის ტირის, ოდესაც ხედავს, რომ ადამიანი დაღუპულია და ჯოჯოხეთში შეიძლება ის მოხდეს. ამიტომ უბრალოდ მიდით, მთელი გულით წარსდექით მისი წინაშე და თხოვეთ შენდობა და ის დაგლოცავთ, ყველა თქვენთაგანი იხილავს უფალს. Ეს იქნება სულიერი გამოცხადება. დალოცულები იყავით, ეს იყო მოკლმოწმობა. Თუ კი ღმერთის ნება იქნება, ასევე ვრცლად ჩავწერთ შემდეგ ვიდეოს, ალბათ, რომ უფრო მეტი მოგიყვეთ თუ რა დამმართა ღმერთმა. Დიდება და მადლობა უფალს ყველაფრისათვის. ამინ.